Salut à tous, alors c'est moi Gueorgui, l'épisode 3 d'apprendre à parler avec Gueorgui, apprendre et améliorer le français surtout avec moi, et c'est l'épisode 3 de notre l'aventure, on va dire comme ça. Et aujourd'hui je vais vous apprendre quelques mots qu'on utilise souvent en français, et let's go. So, premier mot c'est je crie, mevraviri, je crie, mevraviri. Je ris, mevitsini. Je ris, mevitsini. Je pleure, mevtiri. Je pleure, mevtiri. Je suis triste, mevar, მე არ ვარ კარგად. Je suis fâché, მე ვარ გაბრაზებული. Je suis fâché, მე ვარ გაბრაზებული. Je suis content, je suis content, მე ვარ კმაყოფილი. კიდევ გავიმეოროთ, რომ კარგად გაიგოთ და კარგად ჩაჯდეს თავში და კარგად ისწავლოთ, ასე რომ ვთქვათ. გავიმეორებ. Je ris, მე ვიცინი. Je pleure, მე ვტირი. Je suis triste, მე არ ვარ კმაყოფილი. Je suis fâché, მე ვარ გაბრაზებული. Je suis content, მე ვარ კმაყოფილი. ეხლა გადავიდეთ სხვა სიტყვებზე. Assis, დამჯდარი. Debout, ფეხზე. Je marche, მე ვმოძრაობ. Je cours, მე დავბივარ. გავიმეოროთ ისევე. Assis, დამჯდარი. Debout, debout, ფეხზე მდგომი. Je marche, მე დავდივარ. Je marche, მე დავდივარ. Je cours, მე დავბივარ. ეხლა გადავიდეთ შემდეგ სიტყვებზე. Le cheveu, le cheveu, თმა. Le cheveu, თმა. L'oreille, l'oreille, ყური. Le bras, ხელი. La main, მტევანი. Le pied, ფეხი. Les yeux, თვალები. და l'œil არის თვალი. Les yeux არის თვალები. შემდეგ le nez, ცხვირი. La bouche, პირი. Le ventre, მუცელი. La jambe, ფეხები. შემდეგ dispute, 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 dispute ნიშნავს აი ვინმეს რომ მეჩხუბებით მაგალითად. La danse, ცეკვა, მხიარულობა, რა ასე ყველაფერი. ეხლა გავიმეოროთ ისევე თავიდან ყველანაირი სიტყვა და on va terminer comme ça aujourd'hui. Donc, je ris, მე ვიცინი. Je pleure, მე ვტირი. Je suis triste, მე არ ვარ კმაყოფილი. Je suis fâché, მე ვარ გაბრაზებული. Je suis content, მე ვარ კმაყოფილი. Assis, დამჯდარი. Debout, ფეხზე. Je marche, მე დავდივარ. Je cours, მე დავბივარ. Les cheveux, თმა. L'oreille, ყური. Les bras, ხელი. La main, მტევანი. Le pied, ფეხი. Le nez, le nez, ცხვირი. La bouche, ფეხი. Le ventre, მუცელი და la jambe, ფეხი. შემდეგი სიტყვა იყო la dispute, ჩხუბი. აი ვინმესთან რომ მოგივართ მაგალითად ჩხუბი ან რაიმე, la dispute შეგეძლიათ გამოიყენოთ. La dispute, ჩხუბი. La danse, ცეკვა. La musique არის სიმღერა. La danse არის ცეკვა. მაგალითად ახლა ამ სიტყვაზე შევადგინოთ ერთი პატარა ფრაზა. Je danse avec mes amis. Je danse, მე ვცეკვარ, avec mes amis, ჩემს მეგობრებთან ერთად. Je danse avec mes amis. და ეხლა la musique ხომ არის სიმღერა უფრო სწორად. ეხლა ამაზე გავაკეთოთ ერთი პატარა წინადადება. J'écoute la musique avec mes potes. მე ვუსმენ სიმღერას ჩემს ძმაკაცებთან ერთად. J'écoute la musique avec mes potes. მე ვუსმენ მუსიკას ჩემს ძმაკაცებთან ერთად. Mes potes ნიშნავს ჩემს ძმაკაცებთან ერთად. Mes amis ნიშნავს ჩემს მეგობრებთან ერთად. ერთი და იგივე რაღაცაა, მაგრამ აი ასე განსხვავებულად არის. დღეისათვის სულ ეს იყო დაგემშვიდობებით დღეისათვის.. თუ რაიმე გენდომებათ მომწერეთ, აუცილებლად გიპასუხებთ და ა ბიენტო! ნახვამდის!